მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელ ვიდეოში მინდა გიჩვენოთ ის 21 მოვლენები, რომლებიც მთელს მსოფლიოში დაიწყო. ასე რომ კარგად მოკალათით და ვიდეოს ბოლომდე უყურეთ. 2020 წლის ზამთარი ძალიან ცივი აღმოჩნდა, განსაკუთრებით ამერიკისთვის. ლუიზიანაში, სამხრეთ და ჩრდილოეთ კაროლინაში და ასევე ჯორჯიის შტატში ტემპერატურა 0 გრადუსს შემოწდა, რაც ამ ტერიტორიებისთვის ძალიან იშვიათობაა. ფლორიდის და სხვა ზოგიერთი შტატის მაცხოვრებლები დილაობით გაყინულ ხვლიკებს პოულობდნენ. ბოლო წლების ყველაზე ცივმა ღამეებმა განსაკუთრებით რეპტილები დააზარალა. ყინვის გამო ისინი ხეზე წონასწორობას ვეღარ ინარჩუნებდნენ და პირდაპირ მიწაზე ცვიოდნენ. ერთ-ერთი პირველი ადგილი, სადაც დედამიწის გუგუნის ხმა გაიგეს, იყო ნიუ-მექსიკოს პატარა ქალაქი. ამ ხმამ ხალხის ჭკუიდან გადაყვანა ჯერ კიდევ 90-იან წლებში დაიწყო. დაბალსიხშირანი ხმა ხალხს საშუალებას არაძლევდა დაეძინათ. თითქოს ეს ხმა მათ ენერგიას აცლიდა. მეცნიერებმა არაერთხელ სცადეს დაედგინათ ხმის წყარო, მაგრამ ყველაფერმა უშედეგო ჩაიარა. მეტიც, 90-იან წლებში მსგავსი ხმა უამრავ ქვეყანაში ესმოდათ. მაგალითად როგორებიცა დიდი ბრიტანეთი, ავსტრალია, კანადა და ამერიკის რამოდენიმე შტატი. ხმის მოსმენა მოსახლეობის მხოლოდ 2% შეუძლია. ამ შემზარავმა ხმამ ხალხში გაჩინა თეორიები აპოკალიფსზე. სამწუხაროდ მეცნიერებმა ჯერ კიდევ არ იციან თუ რა გამოსცემს ასეთ ხმას, მაგრამ ფაქტია რომ დღემდე მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში ხალხს ეს მის მსგავსი შემზარავი ხმა, რომელიც მოსახლეობას დაძინების საშუალებას არაძლევს. კარსტული ღრმული ერთ-ერთი ყველაზე არასასიამოვნო მოვლენაა. მისი პროგნოზირება თუ სად გაჩნდება შემდეგი ღრმული და რა შედეგს მოიტანს თითქმის შეუძლებელია. ხანდახან გიგანტური ღრმული ისე ჩნდება, რომ თან ათასობით შენობას იყოლებს, როგორც ამ შემთხვევაში მოხდა. ერთ მშვენიერ დღეს გვატემალაში მოულოდნელად გიგანტური ღრმული გაჩნდა, რომლის სიღრმეც 100 მეტრი იყო, ხოლო დიამეტრი 20 მეტრი. ღრმულმა თან ჩაიყოლა 10 საცხოვრებელი სახლი. სამწუხაროდ მთელი მსოფლიოს მასშტაბით მსგავსი ღრმულები რეგულარულად ჩნდება და მათი პროგნოზირება თითქმის არავის შეუძლია. 2014 წელს ციმბირის სანაპიროს თავს დაატყდა ძლიერი შტორმი სეტყვასთან ერთად. ეს ყველაფერი მოხდა ცხელი ზაფხულის დღეს, როდესაც ყველა სანაპიროზე ისვენებდა. სეტყვა მოულოდნელად წამოვიდა, ხალხმა არ იცოდა თუ რისთვის შეეფარებინათ თავი. საინტერესოა, რა შეიძლება იყოს ყინულის წვიმაზე საშინელება. ალბათ ობობების წვიმა. სამხრეთ ავსტრალიის ტერიტორიაზე სწორედ ასეთი რამ მოხდა. მალევე ამ ფენომენს ახსნა მოუძებნეს. კვლევარების თქმით, ობობის წვიმა არ ნიშნავს აპოკალიფსის დადგომას, არამედ ეს მათი ბუნებრივი ინსტინქტია. როგორც ავსტრალიის მუზეუმის ნატურალისტმა განაცხადა, ობობები იყენებენ მეთოდს სახელად საშიცურვა. ამას აკეთებენ მაშინ, როდესაც სხვა ტერიტორიაზე მიგრირდებიან. ობობები აბლაბუდას აკეთებენ ხის ყველაზე მაღალ ადგილას, რის შემდეგაც ძლიერი ქარი ობობას ჰაერში იტაცებს და გადახავს სხვა ტერიტორიაზე. სპეციალისტების თქმით, ობობამ შეიძლება 4 კილომეტრ სიმაღლემდეც აღწიოს ქარის დახმარებით. უამრავი ავსტრალიელი უკვე დიდი ხანია შეეგუა ამ მოვლენას, თუმცა მსგავსი მოვლენები შეიძლება მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში მოხდეს. ასე რომ თუ ერთ დღესაც ჩენი ეზო ობობებით სავსე იყო, იცოდე რა მოვლენასანაც გაქვს საქმე. ერთ-ერთი ყველაზე საშიში ბუნებრივი მოვლენა არის მეწყერი. ქვების და მიწის გროვა ერთიანად წყდება მთიდან და რაც გზაზე ხვდება მისივე ნაწილი ხდება. პატარა მეწყერმა მოკლე დროში შეიძლება რამოდნიმე ათასი ტონა მასა მოიმატოს. ისტორიაში ყველაზე დიდი მეწყერი დაფიქსირდა ამერიკაში. მეწყერმა 2000 კვადრატულ კილომეტრს გადააჭარბა და მისი სიჩქარე 100 კმ/სთ სიჩქარე იყო. არც ისე დიდი ხნის წინ ვაშინგტონის შტატის მაცხოვრებლები გახდნენ ძალიან უჩვეულო მოვლენის მომსწრენი. მათ გაოცებას საზღვარი არ ჰქონდა, როდესაც ჩვეულებრივი წვიმის ნაცვლად ციდან ჟელეს მაგვარი მასა წამოვიდა. ასეთი უცნაური წვიმა გავრცელდა 60 კვადრატულ კილომეტრზე, რაც ძალიან უცნაურია. ვინც ამ ჟელეს შიშველი ხელები ჩეხო, მალევე გაციების სიმპტომები აღმოაჩნდათ. როდესაც ერთ-ერთმა მოქალაქემა იღო ნიმუში და გაგზავნა ლაბორატორიაში გამოსაკვლევად, დადგინდა, რომ ეს მასა შეიცავდა ლეიკოციტებს, თეთრი სისხლის კლეტკები, რომლებიც ადამიანის იყო. სწორედ ამის გამო ზოგიერთი ადამიანი ფიქრობს, რომ ქალაქში ტარდებოდა ექსპერიმენტები. სკეპტიკოსები რა თქმა უნდა ამას არ დაიჯერებდნენ, მაგრამ რატომღაც უკეთესი ვერსია ამის ასახსნელად არ არსებობს. ამით ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. კომენტარებში დაწერეთ, რომელი იყო ყველაზე უცნაური მოვლენა.
ასევე მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. მეკიდროებით გემშვიდობებით. ნახვამდის.